საღამშვიდობისა ხატია, ძალიან დიდი მადლობა რომ მოახერხეთ და ამ რეჟიმში ამ ვითარებაში ხართ ჩვენი გაცემის სტუმარი. მოგესალმებით და მადლობა რომ კიდევ ერთხელ აი ამ ყოველფერს მიუხედავად და პარალელურად აგრძელებთ ამ თემების შესახებ საუბარს. თუმცა იყავით უკვე ჩვენი გაცემის სტუმარი და სექსუალური განათლების მნიშვნელობისა და მისი დეფიციტის შესახებ ჩვენს ქვეყანაში უკვე ვისაუბრეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ გამომარტოთ ჩვენს მაყურებელს და ჩვენც რომ კიდევ ერთხელ აგვიხსნათ რას ნიშნავს სექსუალური განათლება და რატომ გადაწყვიტეთ სწორედ ამ თემატიკის შესახებ მოგემზადებინათ საგანმანათლებლო ტიპის ვიდეოები. პირველ რიგში მინდა ძალიან ახალი ინფორმაცია მოგაწოდოთ იმის შესახებ, რომ მუქარებზე უკვე დაწყებულია გამოძიება და ახლა შემეტყობინა პროკურორმა ამის შესახებ. რისთვისაც ნამდვილად ეს თქვა გახარებული ვარ, ამისთვის ხა ვერ ვიტყვი, მაგრამ ნუ კმა ყოფილი ვარ ამ ეტაპზე, რომ მართლაც ესე იგი თქვენ სამართლებრივ გზას აი ამ პრობლემის აღმოსაფხვრელად. კი, რასაც რა თქმა უნდა ველოდებოდი, რომ დამკავშირებოდნენ და ნუ ჩემი ადვოკატიც ჩართული არის ამ საკითხში. მოკლედ, რაში საქმე. მე საუბრობ ამ ვიდეოებში ბიოლოგიაზე, ხო? ადამიანის გენიტალიებზე, რაც ისწავლება სკოლებში და ისწავლება ასე უნივერსიტეტებში, სამედიცინო უნივერსიტეტში, ხო? თქვათ ის, რომ არის თუ არა ბიოლოგია გარყვნილება და ჩვენი გენიტალიების შესახებ ინფორმაციის ცოდნა არის თუ არა გარყვნილება, ხო? განვითარებული სამყარო შეთანხმდა და იმაზე, რომ სექსუალური განათლება მოზარდებისთვის არის აუცილებელი, ხო? ჩვენ თუ არ გვინდა რომ ვიყოთ განვითარებული სახელმწიფოს ნაწილი, ხო? განვითარებული სამყაროს ნაწილი, მაშინ თქვათ, რომ არ გვინდა რომ ვიყოთ. შევთანხმდით ამაზე და მეც გავჩერდები. მაგრამ თუ ჩვენ გვინდა, ხო, ჩვენ უნდა მოაბილიზოთ, უნდა წამოვიწყოთ დისკუსიები, რაც ჩვენი მიზანი იყო, რომ უფრო მეტი ადამიანი ჩართულიყო სექსუალური განათლების, ესე ვთქვათ, მოთხოვნაში, არა უბრალოდ რომ გაიგოთ მათ რას მოიცავს სექსუალური განათლება. რატომ, ანუ რა რისკებისგან იცავს ის მოზარდებს, ხო? გვინდა რომ კომპეტენტური ადამიანები ჩაერთონ, იგივე ექიმები, ფსიქოლოგები, ხო? თქვენ ნახეთ ფსიქოლოგების მოსაზრება ექსპერტების გუშინ პოსკრიპტომში, როგორ რა რას ამბობენ ისინი ჩემს ვიდეოებზე, ხო? არ ყოფილა არც ერთის მიმართ არც ერთისგან არანაირი შენიშვნა, ხო? ისინი მიესალმებიან ამას. ვიცით მათი აზრის, ექიმების აზრის ვიცით, იმიტომ რომ ჩვენ ყოველი ვიდეოს და ეს თქვა შინაარსის შედგენის წინ ჩვენ აუცილებლად გავდივართ კონსულტაციებს ექიმებთან, ფსიქოლოგებთან და მხოლოდ ამის შემდეგ ვაწვდით ახალგაზრდებს და ეს თქვა გარდატრის ასაკში მყოფ მოზარდებს ინფორმაციას ამის შესახებ, ხო? ჩვენ და შეთანხმდით, ხო? გვინდა განათლება თუ არ გვინდა? არც ერთ ექსპერტს ბუნებრივი ჩვენთან პრეტენზია არ აქვს. მაშინ ვის აქვს ჩვენთან პრეტენზია? და რატომ აქვს ხალხის რაღაც ძალიან პატარა ჯგუფს აგრესია ჩვენზე? ძირითადად მშობლებს, როგორც გადავხედეთ დღეს კომენტარებს, მშობლები აღნიშნავენ, რომ არსულთ რომ მათმა შვილებმა მიიღონ სხვებისგან, ასე რომ ვთქვათ, უცხო ადამიანებისგან მსგავსი ტიპის ინფორმაცია. ჩვენ ძალიან დიდი ხანია მშობლებთან და სკოლის მოსწავლეებთან ერთად ვმუშაობთ, ტრენინგებს ვატარებთ და მშობლები თვითონ გვიგზავნიან მოთხოვნებს ზოგადად, რომ ჩვენ ისევ ჩავიდეთ და მათთან ისევ ჩავატაროთ ტრენინგები, ხო? არაერთი ყოფილა ჩვენ ასეთ შემთხვევა და დასტაც გვაქფურცლების შეფასების შემდგომ ისინი გვიწერენ. ხატია, საინტერესოა თავად აი თქვენ როგორც თქვით, რომ ეს არის განვითარებული სამყაროს ნაწილი, აი ამ თემებზე საუბარი და ის საზოგადოება, რომელიც თქვენ მსგავსი ტიპის კომენტარებს გიწერდა, მათ რო უპასუხოთ ეთერის საშუალებით. საინტერესოა თვითონ მოზარდები, როდესაც თქვენ მუნიციპალიტეტებში დადიხართ და გაქვთ მათთან შეხვედრა, ისინი რა კითხვებს გისვამენ, რა ინტერესებს მათ, რამდენად მათთვის მნიშვნელოვანია სექსუალური განათლების შესახებ, არერთი საჭირო საკითხის შესახებ, ესე ღიად თუნდაც კლასის საკლასო სივრცეში საუბარი. დიახ, და საინტერესოა ასევე თუ კითხულობთ, რამდენად ახერხებენ პედაგოგები მათთვის შესაბამის ინფორმაციის მიწოდებას. დიახ, ჩვენ ბოლო ტრენინგი გქონდა კახეთში, ნუ არ დავასახელებ ადგილს, ახლა გამომდინარე იქიდან, რომ სამის მეგავდებით მე და ჩემი აუდიტორიაც. ტრენინგი გრძელდებოდა 6 საათის მანძილზე შესვენების გარეშე. აი წარმოგიდგენიათ, რომ 6 საათი მოზარდ ბავშვს არ მოუნდეს გარეთ გასვლა, არც წყალი, ხო?
აი რამხელა მასშტაბის კითხვა შეიძლება დაუგროვდეს მოზარდს სქესობრივი მომწიფების პერიოდში, რომ აი მე ამ ტრენინგებზე ხვდები, რომ ერთადერთი რესურსი მე ვარ, რომლისგანაც შეუძლია მათ ეს თქვა კომპეტენტური და სწორი ინფორმაცია მივაწოდო, ხო? თუ არა ისინი მიიღებენ წინააღმდეგ შემთხვევაში რაღაც დაგუგლავენ იქ რაღაც არასწორი ინფორმაცია და მეორე უკიდურესობა პორნო საიტების საშუალებით, ხო, რაც პირდაპირ ანგრევს მოზარდის ფსიქიკას. შობელმა კიდე მშობელი ვერ ელაპარაკება, ჩვენ ტრენინგზე გველოდნებოდნენ მშობლები, რომ აი ჩვენ ჩვენ შვილებს ვერ ვისაუბრებით სამწუხაროდ, იმიტომ რომ ჩვენც არ გვაქვს ამ საქმეა საკითხში განათლება, ხო? განათლება, იმიტომ რომ თავის დროზე სკოლებში მათაც არ აუხსნეს. მათაც არ გასცეს პასუხები. ესაც ისეთ რაღაცებს მეუბნება, რომ ნახელა დისკომფორტი იყო ეს მისთვის, ეს სქესობრივი მომწიფების პერიოდი და შემდგომ თემის ცხოვრება თუნდაც. ეს სქესობრივი მომწიფების პერიოდი ხომ არ შემოიფარგლება. სექსუალური განათლება მე როგორც თქვენ წინაეთერში ვახსენე ძალიან კარგად მახსოვს, რომ ამზადებს ბავშვ ცხოვრებისთვის, ხო? და ჩვენ ზუსტად ის ჯგუფები, ის რადიკალი ჯგუფები, რომლებიც ჩემი და ჩემი შვილის ვიდეოზე ქვევით როწერენ, რომ ბავშვს ასწავლის სექს, ხო? ბუნებრივია, იმას ნანახი არ არის, ხო, ჩვენი ვიდეო, ჩემი და ლაზარის ვიდეო. და ამიტომ და არც იმის შინაარსი იცის. ისევ და ისევ მე ამ რადიკალი ჯგუფების მხრიდან, ზოგადად ჯგუფის მხრიდან თავდასხმას მივაწერ იმას, რომ ეს არის ტყუილს ავრცელებენ ჩვენს მიმართ და დეზინფორმაციას, ხო, ავრცელებენ ეს რადიკალი ჯგუფები, იმიტომ რომ კარგად მუშაობენ, კარგი დაფინანსებები აქვთ და შეუძლიათ რომ ეს პროპაგანდა აწარმოონ ჩვენს წინააღმდეგ. ხატია, ჩვენ ეს მსგავსი ტიპის კომენტარები არაერთი შეგვხვდა, როდესაც ამ თემაზე მუშაობდით. საინტერესოა უფრო დეტალურად კონკრეტული ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენ მაყურებელს. დავიწყოთ იქიდან, რომ საინტერესოა ასაკობრივ კატეგორიებზეც ვისაუბროთ, რომ რა კონკრეტულ რომელ კონკრეტულ ასაკობრივ კატეგორიებში რა ტიპის ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ მოსავლეებს. ძალიან მძიმეა ჩემთვის ამ თემებზე საუბარი, ამ კომენტარებზე და პირად შეტყობინებებში რაც მომდის. მე მქრებიან გაუპატიურებით ჩემი და ჩემი ცირეწოვან შვილებზე შურისძიებით, ამის გამო ბავშვები საერთოდ გავხიზნე ჩემი სახლიდან, იმდენად ესე ვთქვათ მე მეშინოდა მათ გამო. მე მქრებიან იმით, რომ დამწოვენ შამპურზე წამამაგებ, ეს ხომ არაფერში არ წერია ხალხო, კარგით ხომ? Ну, არე თანხმები გასაგებია ხომ? შენი ნუ კრიტიკაც რა თქმა უნდა მისაღებია და მივესალმები, ნეტა კრიტიკა იყოს, რომ შინაარზე მომიდაოს ვინმე, ან ვიდეოს ხარიზღზე, ან თუნდაც რამეზე, აი არ ვიცი, გარდა იმის ჩარჩოს არ უნდა გაცდე ხომ? რასაკვირველია და ამის გამო მივმართე მე შეცეს შინაგას და სამინისტროს, ხო? ძალიან რთულია ჩემთვის როგორც აქტივისტისთვის დღეს რო გადავრჩე მე ამ მდგომარეობაში, იმიტომ რომ მე არ ვმუშაობ ოფისში, სახლში ვარ, გამოკეტილი, სახლიდან გასვლის მეშინია ჩემი ოჯახის და შვილების გამო და პირადი სიცოცხლის გამო, რომ დავკარგავ ამას და შემდგომ რა ვიცი მე. Ну, მოკლედ, ძალიან რთულია ეს ყველაფერი ჩემთვის, როგორც აი ეს მის აბსოლუტურად, თუმცა აქვე გვინდა აღნიშნოთ, რომ არსებობს საზოგადოების კიდევ ერთი ნაწილი, რომელიც ძალიან დადებითად გამოეხმაურა თქვენს ვიდეოებს და ისინი წერო, რომ კიდევ უფრო მეტ ინფორმაციას მიიღებდნენ, ძალიან დიდი სიამოვნები და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენთანაც ექნებათ მათ შეხება, სხვადასხვა ტიპის რჩევები, რეკომენდაციები. ერთ-ერთ ვიდეოზე მახსოვს წავიკითხე კიდევაც, რომ თქვენ თქვით, რომ დაარედაქტირეთ, რადგან ერთ-ერთმა მშობელმა გთხოვათ ეს, ამიტომ უნდა ვთქვათ, რომ მათი მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია ამ დროს და ამ პროცესში. ჩვენ ანუ ვინც გვინდობა, ხომ? ჩვენ იმათთვის ვაკეთებთ ვიდეოებს და იმათთვისაც, ვინც ჩვენ არ გვინდობა, ბუნებრივი არ გვინდობა, არაუბრალოდ არასწორი ინფორმაცია ხან, არ უნდა გაგება ამ ინფორმაციის, ხომ? ჩვენი სამიზნე აუდიტორია არის მშობლები და ის ბავშვები, რომლებსაც ეს ინფორმაცია რეალურად ჭირდებათ, ხომ? ჩვენ სანამ არ, ეს ვთქვათ, სისტემურ ხასიათი არ ექნება სისტემაში, გულისხმობ იმას, რომ სახელმწიფო თუ ამ პრობლემით არ დაინტერესდება და შენს ქვეყანას თუ ანუ რა გაუპატიურების სტატისტიკა ამ ასეთი მაღალია მოზარდებში, ასეთი მაღალია სელექციური აბორტები და აბორტების ზოგადად 15 წლის გოგოებში, ხო? და HIV ინფექცია ამ ბოლოს ძალიან გაზრდილი. ამხელა სტატისტიკა როცა გავჭდა უკან მიდიხარ, ხო? აუცილებლად ჩვენი სახელმწიფოს ვალდებულება ის, რომ მოსახლეობას ძალიან სწორი ინფორმაცია მიაწოდოს. ხატია, სახელმწიფოს სასარგებლო
ეფექტები. ხადია, თქვენ ზუსტად ბრძანეთ ისიც, რომ მნიშვნელოვანია აუცილებელი და საჭირო ინფორმაცია მივაწოდოთ მოსახლეობას. თქვენ ასევე თქვით, რომ თქვენი ვიდეოები ეყნობა UNESCO-ს სახელმძღვანელოს, რომელშიც ეს ყველაფერი აპრობირებულია. საინტერესოა გარდა ვიდეო გაკვეთილებისა, რომელიც ჩვენ უკვე ვიხლეთ, რა ფორმით და რა საშუალებით შეიძლება კიდემ მსგავსი ინფორმაციის მიწოდება მოსწავლეებისთვის და ყველა დაინტერესებული პირისთვის. ნახეთ, UNESCO-ს ესე თქვა სახელმძღვანელოში მოცემულია ერთ-ერთი რაღაც პუნქტი, შეუძლია ყველას ნახოს, მათ შორის იმ ჯგუფებსაც. 5-დან 8 წლამდე ბავშვებს უნდა მიაწოდო ინფორმაცია საკუთარი სასქესო ორგანოების შესახებ. მაგრამ ჩვენ გავითვალისწინეთ რა სახელმწიფოს კონტექსტი, რაში საქართველოში სენსიტიურობა და ეს ასაკობრივი კატეგორია აუწიეთ უფრო მაღლა. ანუ გეიტალიაზე ჩვენ სადაც საუბარი გვაქვს, იმ ვიდეოში ნახსენებია, რომ 12 წლიდან ზემოთ არის ამ საკითხებს დაუბრუნდა. ჩვენ ასევე საერთაშორისო ორგანიზაცია RFSO გამოგვიგზავნა საკუთარი მასალა და უფლება მოგცა, რომ ჩვენს ვიდეოებში გამოგვიყენებინ, მაგრამ ჩვენ ვერ გამოვიყენეთ, იმიტომ რომ შვედეთის და ჩვენი რეალობა ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან და ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ ყოფილიყავით არა გამაღიზიანებელი, რაც საკვირველია, მოზრდილი ინფორმაცია მიგვეტანა მოსწავლეებამდე, მშობლებამდე და სხვა დაინტერესებულ პირებამდე, ხო? მაგრამ ის ჯგუფები, რომლებიც ჩვენ თავს გვესხმიან სრულიად უსაფუძვლოდ, ხო? და ეს რაშიც ძალიან ესე ვთქვათ, ძლიერები არიან ისინი, ეს იმას თქვია ორგანიზებულ შეტევა სამხორციელებენ პირდაპირ ჩვენზე. ხო, ეს გვიშლის ხელს ჩვენ, რომ მივაწოდოთ ინფორმაცია ამ საკითხებზე. რა შეიძლება მეორე კითხვას, რომ რა გზებით შეიძლება კიდევ ესე თქვა ინფორმაცია მივიტან, ჩვენ ყველა გზას ცადეთ და ყველა გზას ვცდილობთ დღესაც, ხომ, ინფორმაცია რომ მივაწოდოთ, მაგრამ სახელმწიფო უნდა ჩაერთოს. აუცილებელია სახელმწიფო ჩართულობა. ეს არაფერი არ გამოვა. ჩვენ ვარ ძალიან ცოტა აქტივისტი, ვინც სექსუალურ განათლებაზე დღეს საქართველოში მუშაობთ, ხომ? და ჩვენი განადგურებაც უნდათ ამ ჯგუფებს და ბუნებრივია, ჩვენ თუ მხარდაჭერა არ გვექნება, ესენი უბრალოდ გაგვანადგურებენ და ჩვენ ჩვენი ის, რა ქვია, საბოლოო, ასე ვთქვათ, პროდუქტი იქნება ის, რომ ჩვენ აღარ ჩავეწერებით და არ გვექნება პრეტენზია განვითარებული სახელმწიფო სიაში რომ ჩავეწეროთ. აი ეს იქნება საბოლოო შედეგი. ხატია, რთული გადასაწყვეტი ალბათ, მაგრამ მაინც უნდა კითხოთ აუცილებლად, აი მიუხედავად ამ საზოგადოების ამ ნაწილის აგრესიისა, შეძლებთ თუ არა და გააგრძელებთ თუ არა მაინც ამ მიმართულებით მუშაობას და უნდა ველოდოთ თუ არა თქვენგან შემდეგ უკვე კიდევ მომდევნო ვიდეოებს. ამაზე მაგის გაქვთ საზოგადოების მეორე ნაწილის მხრიდან ასევე დიდი მხარდაჭერა და მოლოდინიც არის როგორც ვიცი და როგორც ნახეთ ჩვენ სოციალურ სივრცეში. ძალიან დიდი ჯგუფია მეორე მხარე საზოგადოების, რომელთა მხარდაჭერას ჩვენ გვაქვს, მაგრამ ისე და ესე მეორე ეს ჯგუფები ძალიან ძლიერები არიან და მე მაქვს გამოძიების იმედი, რომ ობიექტურად გამოიძიებს ამ საშინელ ქმედებებს, არ ვიცი უბრალოდ რა დავარქვა ამ სიბინძურეს, რაც ამ რადიკალი ჯგუფების მხრიდან ხორციელდება და თუ ისინი მე მომცებენ და ესე ვთქვათ, დამიცავენ და ჩემს უსაფრთხოებას დაიცავენ, მე შემდგომ შემეძლება ალბათ რომ განახორციელო ჩემი შემდგომი საქმიანობა და გადავიღო ის ვიდეოებიც, რაც ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი თემებზე ვაპირებთ ჩვენ, რომ გავაგრძელო შემდგომ ვიდეოების გაგზავნა, მაგრამ ამ რეჟიმში დღეს მე ვფიქრობ, რომ ამის შეძლება არ არის. ხატია, გვაქვს ჩვენ ამდულა ძალიან დიდი იმედი იმის, რომ თქვენი უსაფრთხოება იქნება გარანტირებული, თქვენი და თქვენი ოჯახის წევრების, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან დიდი მადლობა, რომ მოახერხეთ და ამ მნიშვნელოვანი თემის შესახებ ჩვენ წარმატებებს გისურვებთ, რა თქმა უნდა. ხატია ახალაია, გენდერის კვლევარი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელსაც ვემშვიდობები და იმედს ვიტოვებთ, რომ ის მერ გამოხატული აი ამ აგრესიული გზავნილების ფონზე ის მაინც შეძლებს ამ მნიშვნელოვანი საქმის გაგზავნას. ხატია, მადლობა კიდევ ერთხელ, წარმატებებს გისურვებთ და ჩვენ დავაკვირდებით განვითარებულ მოვლენებს.